ისტრიში მივიღეთ მონაცემები რაიონული ორგანიზაციები და შეფუთვის რაოდენობისთან დაკავშირებით რომელიც შეადგენდა 3582 კაცს ფაქტურად ჩამოყალიბდა ნახევრად გასამხედროებული ორგანიზაცია რომლის შეერაღებაში შედიოდა ფარები და დროშის ტარები დროშის ტარები გამოიყენებოდა როგორც ხელკეტები
უკვე შემდგომ პერიოდში ჟღერდება ბადრების წაზგენ, რომ კარგი იქნებოდა გაკეთებული იყო რაგატკები, რომლის სასრულად გამოყენებული იყო რკინის ბურთულები. Da mkinis burtul shezlo tsalem dzime dazineba miqenebina adamianis khovlisatvis da agretve zog shemtkhova sheleba adamian dagupuliqo kidevats da ukve aktsisina dghebshi zhgerdeba molotovis kokteli sheknase aktivurat ukve magdrosve tsamoichra sakitkhi ro sajro shemtkhovashi gamoxtariqo shechra televiziashi da sakrebulos territoriaze და ეს სადაც აქ იქნებოდა გამოყენებული მოლოტოვის კოქტეილები მანქანებისა და ტექნიკის დასაწყობად სამართალდამცავი ორგანოები როცა მოვიდოდნენ ამ დანაშაულის აღსაკვეთად. უკვე აქციის მიმდებარე მიმდინარეობის დროს იკვეთება, რომ იქ მოქმედებს სხვადასხვა ჯგუფები, რომელსაც აქვთ მაგალითად ახალგაზრდა ჯგუფს დავალება, რომ გაეძარცვათ მაღაზიები და დაეწყოთ მანქანები. Akve modis informatsia, ro aktsiis garet aris sheraghebuli dajgupeba, sheraghebuli tsesxasori yaraghit, romelis sajrobis shemtkhovashi shemova aktsiis territoriaze da tsesxs gaukhsnis samartsadantsa organoebs. No faktiurat ukve 21 ghamidan qolapes khemzvanelobs ukve tavis khashi igebs batribitsatsi khemzvanelobas aktsiis territoriaze.